ქობულეთში ცენტრალური სავალი გზის ნაწილი გადაიკეტა. ამ ფორმით მოსახლეობამ ელექტროენერგიის შეზღუდვა გააპროტესტა. ბოლო, ერთი, კვირის განმავლობაში ფიჭვნარის დასახლების ნაწილს ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდება. შეფერხებებია წყლის მიწოდებაშიც. ადგილობრივები ამბობენ, რომ დენი ყოველდღიურად საღამოს 8 საათიდან ღამის 12 საათამდე ითიშება. ამ პრობლემის გამო კი დამსვენებლების რაოდენობა ნელ-ნელა მცირდება. დასახლებაში არსებული მაღაზიებისა და კაფე-ბარებში განთავსებული სასურსათო პროდუქტი კი უვარგისი ხდება. ადგილობრივი მოსახლეობა ენერგოპრო ჯორჯიასა და ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემის დროულად მოგვარებას თხოვს. დაზარალდა მაღაზიების გენაცვალე, ნაყინი დაუზიანდა, თუ რამე არის ეს ეგეს სამაცივრო, სულ ყველაფერი გაფუჭებულია, ყველაფერი გადაყარეს აგერ ნაგავში ჭაყარ. 8 საათიდან საღამოს 12 საათამდე ითიშება დენი. პროჯორჯია ახსნის იმით, რომ არის სუსტი ტრანსფორმატორები, არის სუსტი კაბელები და გამოსაცვლელია, რომელიც არის სასწრაფოდ უნდა გაკეთებულიყოს სეზონის დაწყებამდე. აი გაჭიანურდა ძალიან სიტუაცია და ხალხი უკიდურესად დაიძაბა ამ უშუქობით, ამსვენებელით, ადგილობრივი მოსახლეობით, უწყლობით.